ხო, დე, შენი გაკეთებული ცუდი არასდროს არ არის. მადლობა, შვილო. არ არის, დედა. ისე, მა. ფული რომ მომცე შეგიძლია. რატო? რაც გინდა? რაც გინდა, სიურპრიზი უნდა გაგიკეთო. რაღაცა უნდა გიყიდო და მე ფული საიდან მექნება? კარგი, შვილო, აიღე. მადლობა, მამა. წავედი. კაი, შვილო, ოღონდ მალე მოდი. შევედი მაღაზიაში. მართლა კი არ ვუყიდი მამას საჩუქარს. შოკოლადები უნდა ვიყიდო. ჰა-ჰა-ჰა-ჰა. ცოტა ხნის შემდეგ. ძლივს ვიყიდე შოკოლადები. ეხლა შევჭამ და მერე წავალ სახლში. ჰა, გაუმარჯოს ბიჭო. ვარ გინდა კიდე გაგიტაცა შესაწყალო. რა თქვი? რაც გაიგე შენ, რატომ მიხარ ბიჭო? მოდი აქ, აბა. რისი თავი გაქვს? მოვადი მერე. არა და მოვიდა. შენ სადის წავეჩქობი? მიიგე და შენ რა. მომინდო მაქა. ამის მერე იცოდე, ვის უნდა ეჩხუბო და ვის არა. მოჭიდავე ვარ მე. ო, ჩემი კოი. ვაიმე, ბიჭები, ამ ხილაში დამაგდო. ჰა. მოხვედი შვილო, აბა რა მაჩუქე. უი, მაღაზიაში დამრჩა. ვაიმე. საღამზე გეტყობა რომ იტყუები. გამოტყდი ეხლა. სად არის საჩუქარი? კაი ხო, მოგატყვე საჩუქარს, აქ არ ყიდულობდი, შოკოლადები ვიყიდე ჩემთვის. რა იყიდე? მოდი აქ. ჩაგატილი ხარ ოთახში. ვეღარაფერს მეჭამ. ვაცუბს ვერაფერს. ერთი კვირა შიალე იქნები და ოთახიდანაც ვეღარ გამოხვალ. სათამაშოებიც არ გექნება არც კომპიუტერი, არც ტელეფონი. ჩააგდე ეხლა ოთახში. მალე. კაი, მამა. ანდექს, ოთახში კი არ შეხვარ. ჩემ ოფისში გამოგკეტავ, გამოათავიებარე. თან დედა შენი ვერ გაიგებს, სამსახურიდანაა ბაკურეაში წასული. ხო და ეხლა მიეგდე. იარე. შეეთრიე, კარგად იყავი. დავიძინო ერთი. მაინც ვეღარაფერს გავაკეთებ ეხლა. ცოტა ხნის შემდეგ. გავიღვიძე. უი, გაპარვა შემიძლია. გავიპარები ოფისიდან. თან, მამა აქ არ არის. ვაიმე, ჩიქა ჩამოვარდა. კაი, არა უშავს, მაინც გავიპარები. გავედი. ეხლა მამა, აბა ნახოს თუ დამიჭერს, იპოლზე დავაგდი. ვინ არის კაცო? რა გინდა შვილო? შენ გამოიქეცი? ხო, მა, შემომიშირა, აღარ გავიმეორებ, გეხვეწები. კაი ხო, გაპატიებ შვილო. ამ ერთხელ და მეორედ არ ვიცი რას გქნა, უცექსემო. ფეხზე ვეღარ გადგები, ფეხებს მოგამტვრე. კაი, მა. ახლა ვიღარ, შემოდი ღია კალიბზე, რა ჩამიკეთია. რა გრებავთ მეზობელო? მეზობელო, შევთანხმდით, რომ უნდა გვეყურებინა ერთად სერიალს და ყავა დაგველია და სად არის? სად არის და სამსახურიდან წაიყვანეს ბაკურიაში და იქ არის. უი, რატომ? ჩვენ უნდა გვეყურებინა აუცილებლად სერიალს. ხო არც თვითონ არ იცის. ეხლა გააგებინეს დღეს და ეგრევე ჩაიცვა და წავიდა. ხო, კარგი. ზოგი ალბათ დაიბნეოდა ასე უცებ რომ შეგატყობინებენ რომ წამოდით. ხო, რაც ჩამოვა მერე ვეტყვი და ერთად უყურებთ სერიალს. კარგით ნახვამდის. კარგით ნახვამდის და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. მადლობა თქვენს ასევე.